მიესალმე მაყურებლებს. დღეს ისე თქვენთან ერთად ვართ და იმედი მაქვს დღევანდელი გადაცემაზე, რასაც ვიტყვით, მოგეწონებათ. ბატონო გია, დღეს არის 351 წელს ამ რიცხვი 20 მაისს იერუსალიმში გოლგოთას თაზე სადაც ეწამა ჩვენი უფალი ცაზე გამოისახა უზარმაზარი ჯვარი, წინვარე ჯვარი, რომელმაც ასე რომ ვთქვათ თავზარი დაცა არამორწმუნეებს და ქრისტეს ასე რომ ვთქვათ მოძულებს და აღავსო რწმენით ქრისტიანები. ეს ჯვარი ჩანდა, ესე იგი, რომელიც აღმოჩნდა გოლგოთას მთაზე, ელაონის მთაზე, დაახლოებით 3 კილომეტრის მასშტაბით მთელი ქრისტიანობა, მთელი ელინები, მთელი ებრაელობა უყურებდა და 1000-ობით მათგანი მოინათლა ამის წყალობით. ამიტომ მე მინდა მოგილოცოთ თქვენ და მიულოცოთ ჩვენ ტელემაყურებლებს ჯვრის გამოწყენება, უფლის ჯვრის გამოწყენება იერუსალიმში. დღეს ბატონო გია, კიდევ ერთ სასახაროდ რო ჩვენ და განსაკუთრებით ჩვენს მომავალთაობას, დღეს გახლავთ 20 მაისი, ბოლო ზარი ასე უწოდებენ მას სკოლებში. ჩვენ საჯარო სკოლებში დღეს მრავალი ჩვენი თანამემამულე ამთავრებს საშუალო სკოლას, საჯარო სკოლას და იღებს ასე რომ ვთქვათ საბრძოლო ცხოვრებაში. და მე მინდა თითოეულ მათგანს მიულოცო. სულ წარმატება და საქართველოს საკეთილდღეოდ შრომა და სიცოცხლე მთელი ამ წლების განმავლობაში და უსურვებ რომ ამ საუკუნეში ყველა 20 მაისს დასწრებოდნენ. და იმის შემდეგ გაეგზელებენ და გაეგზელებენ. მე მინდა დღეს პატარა გადახურვა გავაკეთო. ჩემი შვილიშვილი დამთავრეს დღეს, მას ბოლო ზარი აქვს, მის მეგობართან ერთად, მის თანაკლასელებთან და თერაპევტ თანაკლასელებს ერთად. და მე მინდა მიულოცო ჩემ ბარბარეს ნემსაძეს, ჩემს უცრო შვილიშვილს, სკოლის დამთავრება, ოქროს მედლით სკოლაშორის. მიულოცო დაბადების რომელიც 24 მაისს აქვს, რამდენიმე წლის შემდეგ და ერთი მიულოცო მის განუყრელ დახალს ანას ჩადუნელის გვარის ქალბატონი მზანდება და უსურო წარმატებები და მასთან ერთად მიულოცო ყველა ჩვენს ახალგაზრდას. კიდევ ერთი მიულოცვა მინდა, ბატონო გია, ეს ასე ვთქვათ ძალიან დიდი პატივია ჩვენთვის, რომ ქართველი მხატვარი, ფოტოხელოვანი ბატონი ვასილ წერეთელი აირჩიეს რუსეთის სამხატვრო აკადემიის პრეზიდენტად. და ეს გახლავთ დიდი ქართველი ჩვენი მეგობრის, დიდი ქართველი ხატვრის და რა ვიცი, თუ კი რამე ტიტული არსებობს. მისი ასე ვთქვათ ძეგლებით მოფენილია მთელი საქართველო და მთელი მსოფლიო, ზურაბსტის შვილიშვილი. და მინდა მიულოცო ბატონ ვასილს არჩევა ამ საპატიო თანამდებობას და დიდი წარმატება უსურო სხვათა შორის გეტყვით რომ 600 აუნსებიდან 597 ხმა მიიღო და ამ შესახებ გუშინ ჩვენ გვაცნობა ბატონმა ჯუბერ პატიაშვილმა, რომელიც ბატონ ზურაბსტის განუყრელი მეგობარი გახსნათ და ისე გახარებული იყო, ბავშვით გახარებული იყო, დიდი ხანია ბატონ ჯუბერ მიასით გახარებული არ მენახავს და მინდა სერიოზული საკითხია. მინდა მასაც მიულოცო ბატონ ჯუბერსაც, რომ მისვისაც როგორც თავისი ოჯახის წევრს წარმატება არის ეს წარმატება და აღიარება ჩვენი ქართველი ხატვრის. და რა თქმა უნდა ბატონ ვასილს უცებ დიდი წარმატება. ეხლა ბატონო გია ის დაუბრუნდეთ ჩვენს ძირითად საკითხებს, ჩვენი გაცემ ძირითად საკითხებს და ჩვენ როგორც ჩვენი დღევანდელი ასე ვთქვათ დავიწყეთ ჯვრის გამორწყინებით იერუსალიმის თავზე და როგორც ქრისტიანები მინდა ერთი სავსებით ქრისტიანული შეკითხვა დაგისვათ, რომ ვიყვარდეს მოყვასი ჩვენი. საქმე ხება ამერიკის ყოფილ პრეზიდენტს ბატონ ჯო ბაიდენს, რომელმაც ასე ვთქვათ ეხლა ძალიან ცუდ მდგომარეობაშია, მას აქვს პროსტატის აგრესიული გამოვლინებით და თქვენ გენერალიშვილს, რომელსაც 10,000-ობით პაციენტი ხავს მორჩენ. აი თუ შეიძლება აი ამ ავადმყოფობის შემსუბუქება, ან განკურნება და თუ გაქვთ თქვენ არსენალში წამლები ამ შესახებ. აუცილებლად. ეცით არა მარტო მე, ალბათ ზოგადად ალბათ ახლა ისინი იმდენი ექიმი ყავს გარშემო, რომ იმათაც რაღაც გარკვეული საშუალებები აქვთ.
მაგრამ გომეოპათიას ცოტა სხვანაირი მიდგომა არის. გომეოპათიასაც აქვს თავისი საშუალებები. და მე სიტყვა ცოტა არ მესმის აგრესიული არა აგრესიული. ცეთ ალბათ აქ ბევრი ფაქტორი არსებობს, რომელიც აჩქარებს ამ პროცესს, ან და თქვა ეს პროცესი უფრო ქრონიკულად მიმდინარეობს. მაგრამ არა მარტო თეორიულად, პრაქტიკულადაც კი ამ ესე ვთქვათ დაავადების კურნალობა შეიძლება. სამწუხაროდ სულ ყველა შემთხვევაში ეს არ გამომდის, იმიტომ რომ ჩვენ პირველ რიგში ვჭირდება თვითონ ეს უჯრედი, ავანტყოფი უჯრედი. და ესეა მიღებული, რომ ამ ავანტყოფის უჯრედს შეიძლება ნაწილი ამ სიმსივნეს უბრალოდ ვერ იშოვა, არ მოგიტანენ და აქედან გამომდინარე დანარჩენი წამლები, რასაც ჩვენ ხმარობთ, კი დადებითად მოქმედებენ, მაგრამ ამ უჯრედისგან რო გაკეთეს სამალი, უფრო დიდი ეფექტი ექნება. ბევრად. 50% 100-დან მიემატება დადებითი შედეგი. საკმაოდ ისეთი უკვე დიდი პრაქტიკა მაქვს. და გამიკეთა გუშინაც გავაკეთე, დღეს დილითაც გავაკეთე მსგავსი კომპონენტისგან წამალი და საკმაოდ მომფილებელია პაციენტები. იმიტომ რომ ეს არის ძალიან საინტერესო და იოლია მაგის ახსნა პრინციპი. როდესაც თელ სამყაროში და ეს იგივე არის უჯრედში, იგივე არის ატომში, იქ არის ორი ესე ვთქვათ ძალა, ხო? დადებითი და უარყოფითი. და ორივე ძალას აქვს თავისი ესე ვთქვათ დანიშნულება. ძალიან ხშირად პაციენტს ვეუბნები, რომ ორგანიზმში ყავს რაღაც გარკვეული პარაზიტები, რომელიც შეიძლება რაღაცა რაოდენობით თუ არიან გაზრდილები, გამოიწვიონ უამრავი პრობლემა. მაგრამ მთლიანად ამ პარაზიტების მოშორებაც არ შეიძლება. რაღაცა გარკვეული რაოდენობით აუცილებლად უნდა იყვნენ, იმიტომ რომ თავის ფუნქციასაც ასრულებენ. იგივე არის აი დადებითი უარყოფითი ენერგიაზე, ხო? და თქვენ იცით, ალბათ ვინ ჩვენ გვისმენს, იციან, რომ გომეოპათიურ წამალს აქვს საშუალება უნარი, რომ ეს ენერგეტიკა უჯრედის დონეზე, ატომის დონეზე წესრიგში ჩააყენოს. და თუ ჩააყენა წესრიგში და ეს მოქმედებს ეს აი ამ ფუნქციას ასრულებს, ორგანიზმს ებადება საშუალება ბრძოლის. და ეს აქედან გამოდის, რომ ეს არის სერიოზული იმუნომოდულატორი. და ეს კლასიკურ მედიცინაში, რასაც ხმარობენ, ეს ქიმიოთერაპია, მაგას აქვს თავისი დადებითი ზემოქმედება ორგანიზმზე, მაგრამ მოყვება კიდევ უარყოფითიც. და გააჩნია წოვანება ზოგიერთ და გააჩნია ორგანიზმ, ზოგიერთ ორგანიზმს ძალა არ აქვს, რომ ებრძოლოს აი ამ ქიმიურ საშუალებებს. არა და ეს ქიმიური საშუალება არა მარტო ავანტყოფობას კლავს, არამედ სხვა უჯრედებზეც მოქმედებს უარყოფითად. მაგრამ თქვენი წამალი ამდენად ვიცი, ან ჰომეოპათიური წამალი ხელს არ უშლის? არა, იმიტომ რომ ეს სხვა პრინციპი არის. აქ ირთება მარტო დამცავი მექანიზმები. აი კიდე მექანიზმი არის ცოტა უფრო ესე თქვა, ესე აგრესიული. და იმ აგრესიულ ესე თქვა მექანიზმს აქვს საშუალება და ზოგადად დათვირთვა, რომ კლავს უჯრედს. ჩვენ არ გვაქვს უჯრედს. ორგანიზმა თვითონ უნდა მიხედოს ამ უჯრედს. რაც დაირღვა იქ, აი ეს უნდა გამოსწორდეს. ახლა მე არაპირულად ვამბობ სამწუხაროდ, რომ თელ დედამიწაზე 100%-ით გაიზარდა ეს ონკოლოგიური დაავადებები. კი ბატონო. ახლა მაგის ახსნა და მიზეზი, ესე ვთქვათ, სულ ყველა უკვე იცის. ეს არის ეკოლოგიური პრობლემები, ღმერთმა იცის, რაც ვჭამთ, რაც ვსვავთ და რაც სუნთქავთ. და ყოველ წელიწადს ეს პრობლემა იმატებს და იმატებს. აქედან გამომდინარე, არაპირულად ვამბობ ამ წინადადებას, რომ სანამ დრო არის, უნდა მივხედოთ ეკოლოგიას პირველ რიგში. თორემ მე გვიანი იქნება და მაგის გამოსწორება არ რეალურია, იცით. აქ არის ძალიან
ისეთი სერიოზული ეკოლოგიური პრობლემა. მე აღარც ვიცი დედამიწაზე, რა ადგილებში კიდე შეიძლება თქვათ, რომ ეკოლოგიურად სუფთა ადგილი. ძალიან ცოტა გადარჩა. და ჩვენ ხელშია ისეთ ჩვენი გადარჩენა, ადამიანების გადარჩენა. კი, ამას ყველა გადაცემაში ბავშვების გადარჩენა პირველ რიგში. მე არ ვიცი, ჩვენ ერთხელ აქ ვთქვით, რომ რაღაცა გარკვეულ ეტაპზე უნდა შემოვიდეს ახალი პანდემია გრიპის და არ შემოვიდა. ალბათ გახსოვთ, მაგრამ იმასაც გეტყვით, რატომ არ შემოვიდა. იმიტომ რომ ომი დაიწყო უკრაინაში. რო არ ყოფილიყო ომი, პანდემია იქნებოდა. ეხლა ომი არის და დამთავრდება ომი, ისევ გავიოდოთ პანდემიას. საწუნააღოდ პანდემიისთვის. ეცეთ პროგრამა აქვს მაგათ. ვინც ესე ვთქვათ, ამ პანდემიას უშვებ ხალხს. ვინც ამ საკითხებზე მუშაობს, ასე ვთქვათ. პროგრამა აქვს და რაღაცა გარკვეული რაოდენობა ადამიანების უნდა მოხვდეს. იმიტომ რომ იმათ პრინციპში ალბათ სადღაც ძალიან ცუდად აზრობენ, მაგრამ რაღაცა გარკვეული ალბათ მომენტები ამაში სწორები არიან, რომ ხალხის რაოდენობა იმატებს, საჭმელი უფრო მეტად სჭირდებათ, საკვები, წყალი და აქედან გამომდინარე ადამიანობა ხმარობს ამ ქიმიურ საშუალებებს, რომ უფრო მეტი მოიტანოს ხორბალი, თქვა პომიდორი ანიშნულად, რომ ეყოს ადამიანობას, მაგრამ რის საშუალებით. ბატონო გია, აი რეზუმე რო გავაკეთოთ, ისე ბატონ ჯო ბაიდენს დაუგნეთ, ანუ შესაძლებელია თქვენ გაქვთ არსენალში წამლები, თუმცა შეიძლება ზოლას რომ დავადებს წინა. ეხლა ალბათ ექიმები გვისმენენ და შეიძლება იცინიან კიდევ რომ ჩვენ არა გვაქვს ის საშუალება და ბაიდენს არ აქვს და გენა დერეშულ საიდან აქვს ის საშუალება. რა ვიცი, ვისაც გინდათ მოვიდეს და აუხსნი რა არის უჯრედი სამწუხაროდ ადამიანობა ნაკლებად ზოგადად სამწუხაროდ არ ფიქრობს ამ თემებზე. იცით ერთი წამი შეიცავს ნაწილაკებს და ეს ნაწილაკები ერთ წამში არის 500 მილიარდი. 500 მილიარდი. და სულ ყველა ამ ნაწილაკს თავისი დანიშნულება. ყველას თავისი ჭკუა აქვს, ასე რომ ვთქვათ. და 1 მილიმეტრში 750 მილიარდი ნაწილაკი აქვს. და სულ ყველა ამ ნაწილაკს თავისი დანიშნულება აქვს. და ჩვენი მეთოდი აი ამ ნაწილაკებზე მუშაობს. აი ამ ნაწილაკებზე ზემოქმედება გვაქვს და მაგის გამოსწორება, იმიტომ რომ პირველ რიგში რაც გამოდის წყობიდან გამოდის აი ეს ნაწილაკების ეს ენერგეტიკის თქვათ დარღვევა მიდის. კი. და ის მერე იწევს მთელ ორგანიზმში აი ამ პრობლემებს. ეს ცნობილი ფაქტია ზოგადად, ხო? ერთი უჯრედი ჩავუშვათ ჩვენ სხეულში რაღაცა ინფორმაციით. იმავე წამს სულ ყველა უჯრედი ღებულობს ამ ინფორმაციას. ეს ჩვენ მოგონილი არ არის, ეს ფაქტია და აქედან გამომდინარე ჩვენ თუ ჩავდეთ ინფორმაცია რაღაც გარკვეული სხეულში მთელი უჯრედები მიიღებენ ამ ინფორმაციას. ბატონო, ახლა კაცობრიო, აი რაზე ფიქრობს ახლა ერთ ისეთ შეიძლება გაგეცინოთ თქვენ, მაგრამ მე ძალიან სერიოზულად შეხედე ყველაფერ ამას. აი ახლა ამტკიცებენ სერიოზულად მეცნიერები ცდების, დიდი ცდების შედეგად მივიდნენ დასკვამდე, რომ დედამიწა, ჩვენი ლამაზ დედამიწა განადგურდება, ვიცი რომ თქვენ იცით ამის შესახებ, 2 მილიარდი წლის შემდეგ დედამიწა აღარ იქნება. 3 მილიარდი რო იყოს ვინმეს ეცხენია. მაგრამ თავისი ასაბობენ რომ ესე იგი დედამიწა ისეთ სახით იქნებაო, ცოცხალი ორგანიზმები აღარ იქნებიანო, როგორც იყო 2 მილიარდი ნახევარი წლის წინათ. ესე იგი მილიარდებს თავისუფლად ისვრენ, ესე იგი რა გამოდის? ღმერთის ადგილი ამათთვის არ რჩება ეთქობა. აი ეგ არის დიდი. იმიტომ რომ ძალიან იოლად შეიძლება ხო ღმერთმა როგორ შექმნა დედა ბიბლიაში პირველი და ამით იწყება ხო? აი ჩვენ ახლა მე რო ვთქვი ნაწილაკებზე. ხო, ამიტომ მაგას მოყოლა ზუსტად ეს. იცით რა არის? აი ამ რაოდენობით ნაწილაკი თუ არის ზოგადად 1 მილიმეტრში. დიახ. და ამ სულ ყველა ნაწილაკს თავისი დანიშნულება აქვს. მოდით მათემატიკურად გადამრავოთ. რამდენი ნაწილაკია რა ფუნქციას აკეთებენ, ასრულებენ და რამდენი წელიწადი ჭირდება თქვათ მაგის ჩამოყალიბებას. და რადგანაც ეს გზა გაიარა, ზოგადად იგივე გზა ჭირდება ცოტა უარყოფითი. მაგრამ იცით ღმერთმა იცის
ვინ დათვალა, როდის წარმოიქმნა დედამიწაზე პირველი უჯრედი და რატომ წარმოიქმნა და ვინ იყო ამის სათავეში, ვინ მისცა კარნახი რომ ეს უჯრედი ყოფილიყო საერთოდ, რომ არა ყოფილიყო რაღაცა გარკვეული იდეა, რაღაცა გარკვეული ძალა. სხვანაირად ეს არ შეიძლება რომ ყოფილიყო. რატომ იცით? თურმე აი იმ ნაწილაკში, სულ ყველა ნაწილაკში ხო, ერთ-ერთში, აი ამ 500 მილიარდიდან უკვე ინტელექტი დევს, ინფორმაცია დევს და იმას შეუძლია ამ ნაწილაკს შეასრულოს ფუნქცია. და ამის ყველაფერს ამაზე მაღლა დგას და ვინ ჩადო იმ ნაწილაკში ეს ინფორმაცია? რო არა ყოფილიყო რაღაც გარკვეული დავარქვათ ენერგია, ძალა. კი, ჩვენ სიტყვიერად ვამბობთ რომ ეს ღმერთია, მაგრამ სხვა სახელი მეცით, გამოდის იგივე. კი ბატონო. და აქედან გამომდინარე ეს სიტყვა, არის ეს პოპულიზმია უბრალოდ, რომ 2 მილიარდი დარჩა. 5 არ დარჩა, 1 არ დარჩა, ვინ იცის? ეხლა ბატონო, ამასთან გამომდინარე, კიდე ძალიან ბევრი შეკითხვები მოგდის, მე თითქმის 2-3 კვირა არის და ჯობია მოვიცალოთ დღეს და ვთქვათ ამ შესახებ. ფუტკრების შესახებ, მე ვიცი თქვენ და მილი გაქვთ შეხვედრები ახლა ამ დღეებში მე ფუტკრები. ეს საღამოს თუ მოვასწარი, უნდა შევთან ხოლმე. მაგრამ თქვენ ამ კარგს ვთქვათ, ყოველ დღე გაქვთ შეხვედრები ამ კატეგორიის ხალხთან და ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი. ფუტკრების გადარჩება ქართული ფუტკარი. თუ ესე თქვა საზოგადოებას და იმ ხალხს, ვინც სათავეში დგას ფუტკრების საქმეში, დამიჯერეს მე მაგათ ვასწავლე ამ პრინციპებს და გამოიყენონ და თვითონ ნახავენ რა შედეგს მეიღებენ. იცით, ამის წინათ მე ვთქვი, რომ თუ არსებობს ერთი მხარე, არსებობს მეორე მხარე. და თუ ჩვენ დღეს არ გადავხედეთ იმ პროცესებს, რაც ხდება, ну ამ შემთხვევაში საქართველოში, მაშინ ახლა მოვალში ფუტკრები აღარ გვეყოლება. თან ქართული ფუტკარი, საუკეთესო ფუტკარი როცა. ну ამის თქვა რთულია, იმიტომ რომ სადღაც 70 ჯიში არსებობს სხვადასხვა ფუტკრების. მაგრამ ჩვენ ხავდა აკადემიკოს ფუტკრების, რომელსაც თქვა ხორთუმის ცილებით ძალიან. კი, მაგრამ სულ ყველაზე ძვირი თაფლი თურმე ტიბეტში ეს სხვა საკითხია, ხო, ველური თაფლია. ცოტა სხვანაირი ფუტკრებიცაა, იცით, უფრო დიდები, უფრო სხვანაირი. მაგრამ როგორც პატრონმა ჯანი გამოგიცხა სიჭინო, უფრო მეტ მანძილზე დაფინა ჩვენი ფუტკარი. ну იცით, ჩემი დანამატით ორჯერ უფრო დიდ შორს დაფრინდა. და ცოცხლობს კიდე დედა ფუტკარი 8 წელიწადს. რამდენიმე კი ბევრად უფრო დიდხანს. მაგრამ ეს არა მარტო ფუტკარი. ეს იქნება მცენარე, ცხოველი, რა განსხვავება, პროცესები ერთნაირია უჯრედში. და ამის წინ და ადრე მithქვია, რომ ადამიანს კლავს უარყოფითი ენერგია. სედიმეტი ენერგია. კი. და ეს ენერგია ჩვენში სულ გროვდება, სხვადასხვა მიზეზების გამო, ეს გარემო იქნება, ეკოლოგია იქნება, ნერვული სტრესი იქნება, საკვები იქნება. ეს ენერგია და თვითონ ატომის ელექტრონები სულ მოძრაობაში არიან, მოძრაობენ და გამოყოფენ რაღაცა გარკვეულ ენერგიას. თუ ეს ენერგია ჩვენ სხეულიდან სადღაც არ გავიდა, არ მოვიშორეთ, ეს ზედმეტი ენერგია იწევს უარყოფით პროცესებს. იცით, აი ხო ჩვენ ლაპარაკობთ ზოგადად კიბოზე. და რა არის კიბო? რატომ მოიმატა 100%? ჩვენ ვამბობთ, რომ ეს საკვების ბრალია, წყლის ბრალია, მაგრამ უფრო ღრმად რო გადახვედოთ, ისევ ატომის ცვლილება ხდება. ატომში იწყება სულ ყველაფერი და მე გადადის უჯრედზე და უჯრედიდან უკვე მთელ სხეულზე. მაგრამ აი ეს მომენტი უნდა შევისწავლოთ ზოგადად მეცნიერები. აი თქვენ კიბოზე ლაპარაკობთ, ხო? აი ხო თეორიულად მაგაზე ველი რა არის? უნდა აიღო ეს უჯრედი ავანტყოფი, მაგისგან უნდა გააკეთო წამალი, იმიტომ რომ ეს მატარებელი ამ ინფორმაციის და მხოლოდ იგივე კაც უნდა დაუბრუნო. იმიტომ რომ სხვაზე ეს არ იმოქმედებს. მაგრამ ეს ინდივიდუალურად ინდივიდუალურად. მხოლოდ ეს უჯრედი სპეციფიკურად უნდა დამუშავდეს და ის ამ უჯრედიდან ამოვიღოთ ეს უარყოფითი, ისევ შეუშვათ ორგანიზმში და ორგანიზმს აქვს უნარი, რომ დაინახოს, რომ აი იქ რაღაც აი ამ ინფორმაციის რაც შეუშვათ ფონზე, რომ აი ეს რაღაცა დარგვა მოხდა,
რომელსაც ორგანიზმი ვერ ხედავს, ვერ კითხულობს ამ ინფორმაციას და ჩვენ გარედან რო უშვებთ რაღაც გარკვეულ ინფორმაციას, ორგანიზმს კარნახს ვაძლევთ, რომ მტერია და ორგანიზმი თავს დამცავ მექანიზმი. აი ამ ეს პრინციპით არის, აი ამ თქვა დაავადების ესე თქვა განეიტრალება. ანუ ფუტკართან ადამიანს ერთი და იგივე არის, რასაც ქვია უჯედი. ყველა ცოცხალგანისთან. მთელი ისეთ სამყარო ამაზეა თქვა შექმნილი ამ პრინციპით. ეს იქნება ცხოველი, ეს იქნება მცენარე, ეს იქნება ფუტკარი, ნიშნავს წყალი, მოყოლილი მაქვს და იცით რომ ისრაელში შევცვალეთ წყალი და 30%-ით ეს წყალი მე გასინჯეს უფრო სუფთა იყო. არაფრის წამლით, ამ პრინციპით. და იგივე შეიძლება გაკეთდეს აი ბატონო თქვენ ახლა სვამთ წყალს და ყველას სვამთ ჩვენ ამ წყალს რომელიც ამ წყალს შესახებ რა სიტყვით? ნუ ალბათ ჯერ უნდა ვნახო როგორ იწმინდება და რითი იწმინდება. ახლა ჯორის დონეზე გემოთი თქვენ თვითონ რა სატყვით ალა? არის ამას ჯერ მაშინ წყაროსთან უნდა მივიდეთ. სუფთა წყალი დავუვლიოთ, იმიტომ რომ მე ხვალ რამდენიმე თქვა შეიძლება ნახევარწევი წყაროს წყალი არ დამილევია. და მე უნდა შეადაროთ. მე უნდა ალბათ მოხარშოთ და ნახოთ იმას ნალექი ექნება ან ამას და შევხედოთ ნალექი რომელსაც ამას ახლა მე რომ მოხარშო ვერაფერს ვერ თქმა თქვენ რომ მოხარშოთ და გააკეთოთ. არა თქვენს დაინახოთ. გან სახში ხო ხარშოთ წყალს то есть ავადურებთ გადავკი მე შეიხედეთ თქვენ იმ რაშიც ადუღებთ ნალექი ხო აქვს რაღაცა რომ მე უნდა ამ გაერეცხოს ან რაღაც უნდა მოაშოროთ ხო ეს ნალექი რაღაცა დაბზე ნალექი აუცილებლად არის რას ნიშნავს ეს ნალექი საიდან ჯდება ეს რაღაცა წყლიდან ხო თავისთავად ეს მეტალები იქნება თუ მინერალები იქნება რა არის ხება უწყეს იმ ნალექში არა ნუ მაგის შესწავლა პრობლემა არ იქნება ალბათ შესაბამის სამსახურები ხო აკეთებენ ამას ალბათ იციან და ალბათ ეს რაოდენობა დაშვებულია ადამიანს არ მოკლავს დღეს ხვალ იმიტომ რომ ჩვენი წყალი ახლა გასწავლებით უკეთესია და სხვა რა ნუ ამის თქმა ალბათ ახლა ერევანში იგივე სიტყვა ერევანში საერთოდ იწვია რომ ჩვენი წყალი საუკეთესო მსოფლიოში და სხვა ქალაქებში ქვეყნებში რა წყალია ზოგადად ეს ნუ ეს თეორია იცით ჩვენი წყალი ჯობია თუ ის წყალი ჯობია უნდა წავიდეთ ვნახოთ ქიმიურად შევადაროთ და ვიტყვით რომ ის ჯობია თუ ეს ჯობია ნუ ჩვენ უბრალოდ გეოგრაფიულად ისეთ ადგილას ვარ და ძალიან ბევრი თქვა საშუალება აქვს თვითონ მიცავს რომ წყაროები გქონდეს და აქედან გამომდინარე ალბათ ნუ არა მარტო ჩვენ რაღაცა გარკვეულ ქვეყნებთან შედარებით უფრო კაი წყალს მაგრამ თქვენ მოქმედი ექიმი ხართ უკვე კარგახანია და ძალიან ერთ შეკითხვა უნდა დაგისვათ ახლა სულ მინდოდა მეკითხა მის შესახებ კიდევ ერთხელ ადრე ჩვენ ვისაუბრეთ დაწვრილებით არ ვისაუბრეთ აი რამდენად ხშირად მოდიან თქვენთან ნარკო დამოკიდებული ხალხი ნუ ადრე ნაკლებად მოდიოდნენ ამ ბოლო ხანებში იცით რომ საქართველოში გარკვეული კანონი მიიღეს და ძალიან თქვათ მოემატა ეს ხალხი ამ კანონიდან გამომდინარე თქვენი თქვენთან მოსვლა მოემატა ჩემთან მოსვლა და რა შველით ამ ხალხს როგორ უხსნით ამ არა არის ეს იგივე არის როგორც ალკოჰოლიზმი ჯერ ერთი ეს არის ფსიქოლოგიური ფაქტორი დიახ ადამიანი გარბის რეალობას და ეს არის ფსიქიკური ფაქტორი და რომ აძლევ რაღაც გარკვეულ წამოს და ეს ადამიანი უნდა არ უნდა იმიტომ რომ ეს რაღაც უარყოფითი გამოდის ორგანიზმიდან უფრო ადეკვატური ხდება და ესმის ეს პრობლემა და ძალაც ემატება იმიტომ რომ სტიმული აქვს ანუ თქვენ ფსიქოლოგიურ ჩემს აძლევთ არა მე ფსიქოლოგიურად არ ვმუშაობ ფსიქოლოგად თვითონ გომეოპათია შეიცავს ამ ფაქტს ანუ თქვენი წამლების მერი მიდის ამ დასმამდე აუცილებლად იცით გომეოპათია სამი უამრავი პაციენტი მოდის ჩემთან რაღაც გარკვეული ფსიქიკური პრობლემებით არა თქვათ ნარკომანები არამედ თქვათ არა ალკოჰოლიკები იცით მოდიან რაღაც სტრესი აი შიშები რაღაცები შიშები რაღაცა მოუხდა იმის მერე რაღაცა პრობლემა დაიწყო ფსიქიკური პაციენტს
და აი ამ უარყოფითი რო გამოიყვანოთ ორგანიზმიდან ის ბრუნდება რეალობას და სხვანაირად უყურეს სამყაროს, ესე ვთქვათ, უფრო სწორად. ანუ ესე იგი რჩება თქვენთან ეს პრაქტიკულად შეიძლება ვთქვათ, რომ 100%-ამდე. 100%. და ძალიან მაინტერესებს ახლა ცოტა შეიძლება, მაგრამ ჩვენ ხო გვარდასახელს ავსწავლოთ სახელი. აი, მე რას განიცდია, რომ ხდება გადიან ამ პროცესს. არაფერს, რეალურად ბრუნდებიან ისეთ ხალხთან და აი ეს ეგოისტური რაღაცა მომენტი ეხსნებათ. თქვენ ახლა გქონიათ ამ ხალხთან კავშირი, ალბათ ატყობთ რაღაცა ეტაპზე ძალიან ეგოისტური ხდებიან. კაცი ამბობს, რომ ტიპი მეუბნება, რომ ოდიშიან გამოთქმაზე, რომ რატო უნდა ვიყო ცუდად, რომ ჩემზე ვიყო კარგად, რომელიც არის ნარკოდამოკიდებული. აი ესეთ ახლა ფილოსოფიურად ალბათ შეიძლება ესე ვთქვათ, რომ რაღაცა გარკვეულ წამლების ფონზე არაფერი აღარ აინტერესებს, არაფერი აღარ უნდა ამ წამლის გარდა. და უნდა ესე სიცოცხლე გააგრძელოს, არ ვიცი, ამისინათ ეს მართალია თუ არა, თურმე იქ საფრანგეთის პრეზიდენტი და გერმანიის პრეზიდენტი აჩვენეს ვითომ რაღაცა ხმარობენ. ეს ალბათ ისტორიულად რაღაცა გარკვეული რაოდენობა ამ თქვათ ნივთიერების, რომელიც რაღაც გარკვეულ მდგომარეობამდე, როგორც ალკოგოლი, შეყავთ პიროვნება, ეს ისტორიულად ჩვენ ვიცით, საქართველოშიც იყო და სხვა ქვეყნებში ალბათ დაშვებული იყო რაოდენობა. აი მთავარია ის არ გადასცეს და არ გახდეს რომ მე არ გამოიწეს ეს უკვე რაღაცა გარკვეული პრობლემები. ასე იგი. მაგრამ ახლა ერთი პრობლემა კიდე დაიწყო ეგრეთ წოდებული ფაროსანას წინააღმდეგ ბრძოლა. როგორც თქო სამეგრელოში. ახლა ეს ფაროსანაზე ჩვენ რამდენიმე გადაცემი მოვუძღვეთ მაგას წინაწერს და კიდე იმის წინაწერს. დიდი ხანია ერთ-ერთი და თქვენ გქონდათ თქვენი მეთოდი. და მამტკიცებით რომ ქიმიური შეწამლა ყოველად შეუწყალებელი მართალია ანადგურებს, მაგრამ სხვა რამეს ანადგურებს და პირველი ინტერია ფუტკრის და სხვა ცოცხალი ორგანიზმები. კიდე საკითხია, ანადგურებს თუ არა. აჰა. რა არის ეს როგორც ადამიანის სხეული, როგორც სცენარიული სხეული. ჩვენ გვიტყვია, რომ აი ადამიანობა თქვათ რაღაცა გარკვეული წლების უკან დაიწყო მოხმარება ანტიბიოტიკების. ნერი ორგანიზმს აქვს თავისი დამცავი მექანიზმი და ნახა საშუალება, რომ ეს ანტიბიოტიკი არ იმოქმედოს ორგანიზმზე. მოიგონოს ახალი თაობის ანტიბიოტიკი. მერე კიდე ახალი თაობის ანტიბიოტიკი, იმიტომ რომ ძველი აღარ მუშაობს. და ეს გზა არის ეხება არა მარტო ადამიანს, იგივე არის ფაროსანა. დღეს გამოიყენეს რაღაც გარკვეული წამალი, მე ნამდვილად ვიცი. რაღაცა დონემდე ის იმოქმედა, რაღაც გარკვეული რაოდენობა ფაროსანების, ესე ვთქვათ, გაანადგურა, მაგრამ ფაროსანას ეს შიგნით დამუშავდა ეს რაღაცა გარკვეული კინოგენის საშუალება, რომ აი ამ წამალზე რეზისტენტული იყოს. აჰა. და ხვალ დაჭირდება უფრო ძლიერი წამალი. მაგრამ ეს ძლიერი წამალი ქიმიური იქ მოკლავს იგივე მცენარეს, იგივე ფუტკრებს და რატომ არ ფიქრობენ მაგაზე არ ვიცი. ცოტა ატარებდით, მაშინ მე ნახე ფაროსანას როგორ ანადგურებდით. მართალი ცუდი კადრები იყო ახლა. ჩვენ ამის საერთოდ ვთქვით, რომ კიბოსაც შეიძლება გაკეთდეს წამალი. რა განსხვავება კიბოს უჯედი იქნება თუ ფაროსანას უჯედი იქნება. იქაც შეიძლება გაკეთდეს და აქაც შეიძლება გაკეთდეს. და აქ თუ გამომდის და ფაროსანას პრინციპში მე შემიძლია დავაზინო, რაც გამეკეთებია არაერთხელ, იგივე იქნება თქვათ მეფუტკრეობაში, თქვათ თავისი იქ პარაზიტი რო ყავთ, ან თქვათ სცენარიაში, ხო? ამდე ვაროა იქნება, ტრიფსი იქნება, ნიშნობა არ აქვს. ეს პრინციპია. მე ერთხელ უკვე ვთქვი, რომ GMI, რომელსაც სულ მოწონს და ძალიან ლამაზია, სერიოზული კილერია და GMI-ს ყველა გადაცემაში ვიმეორებდი. ხო და კარგად რომ სწორად რომ დაამუშავო GMI, ის იქნება საწამლავი. საწამლავი ამ პარაზიტების ეკოლოგიურად სუფთა. იმას ადამიანი რომ შეჭამას არაფერი მოვა. და
ის იმოქმედებს მარტო იმ პარაზიტებს, რომელსაც თვითონ ჭამაია ჭამს. იმიტომ რომ სამ ფაროსანას წამლა პირველი გამოდიოდა ფუტკრების მტრები, ხო? ბევრი სხვა ფუტკრების პირველი. იცით, ალბათ პირველ რიგში უნდა დაიბადოს ესეთი შეკითხვა, რატომ გამრავლდა ფაროსანა? დიახ. არ იყო 100 წლის უკან, ალბათ იყო მემინახია დღეში ფაროსანა. არ იყო პატარა რაოდენობით. რატომ მოიმატა? აი ის არა, თქვა, სასურველი ნივთიერები, რომელიც გამოიყენეს სოფლის მეურნეობაში ზოგადად. ისმის ამ ფაროსანას ძალა, რომ ინტენსიურად გამრავლებულიყო. აი ეს უნდა მოიძებნოს, ხო, ზოგადად, ალბათ იციან კიდევ სპეციალისტები, რამ გამოიწვია მაგათი გამრავლება. თორე, ახლა რას დავაბრალოთ? კაი, დავაბრალოთ ეკოლოგიას და მზის სხივებს. როგორც ამბობენ, ფუტკარი დიდი რაოდენობით მოვიდა, იმიტომ რომ აფეთქება იყო იქ ზევით და ზეზე და მოიტანა ეს რაღაც გარკვეული ტალღები. ჯანიკოს ფუტკარს გამაგე. მაგრამ რომ ადრე არ იყო ეს აფეთქებები ზეზე. და რატომ არ ხდებოდა ფუტკარი? ზოგადად, ალბათ ხდება რაღაცა რომ, მაგრამ ესე მასიურად. მაგრამ ვიღაცას სჭირდება ეს ინფორმაცია. და მიაწოდეს, რომ აი იქ აფეთქება მზეზე. აფეთქება იყო და იქიდან სხივი რომ მოვიდა, ადამიანზე არ იმოქმედა ცუდად, მაგრამ ეხლა სიტყვას მოყვარდა ეს ინფორმაცია ვისჭირდება ხალხსაც მოახსენებს რომ ვინც ქიმიურ საშუალებებს ხიდის და აი ახლა უნდა გითხრათ ამის შესახებ. ალბათ ახლა ნუ ისეთ რაღაცას ვიტყვი რომ შეიძლება არ ვიცი ხვალდაზე შეიძლება რაღაცა პრობლემა შემექმნას და სასამართლოში მომიწევს მისვლა. შემოდის რაღაცა გარკვეულ ფულს იხდის, რომ რაღაცა პროგრამა შეტანოს, ნუ ამ შემთხვევაში საქართველოს. და არ ვიცი, ნუ ვიღაცა იღებს ამ თანხას, უხარია და ეს პროგრამას აძლევს საშუალება, რომ იმუშაოს. და ნუ ხარ მინდა ამაზე ლაპარაკი, მაგრამ უამრავი რაღაცა კეთდება ისეთი, როგორც თქვა, ფაროსანა იგივე ადამიანზე. კიდე ერთი რამაზე უნდა გითხრათ რასწავლი. აი, გატყდება ხმა სოციალურ სფეროში ერთი ამბავი, რომ აი მოფრინავს სტადიონის ხელა პომეტა. რომელიც დაეცემა დედამიწას, ან შეიძლება არ დაეცეს. და არის ამაზე მერე ხალხი ნერვიულებს, ახლა მეწყავს ადამიანობას აძლევენ რაღაცა გარკვეული ინფორმაციას, რომ ადამიანს კონდეს რაღაცა გარკვეული, ну, ესე თქვა, საშუალება რამეზე იფიქროს. ხო, მაგრამ მე რამდენად ამ დროს ციგნებს არ კითხულობენ, ну, რაოდენობრივად. ხალხი რა თქვა, ჩვენი თაობა კითხულობდა. იმიტომ რომ ზოგადად ინტერნეტში იმდენი რაღაცა წერია და იმდენი რაღაცას თავაზობენ ადამიანს, რომ ეს აღარ აინტერესებს. და ალბათ ეს ბუნებრივიცა ამ თქვა, თვითონ დრო მოიტანა, მაგრამ ამით ადამიანი შინაგანად სუსტდება და თქვენ რო თქვით, რომ რაღაცა გარკვეული პრობლემა შეექმნება დედამიწაზე, ეს აქედანაც ნერვებზე მოქმედებს, ხალხის ნერვებზე კაცო, მაგას მეზობლები ყავს მე რამდენიმე და სხვა წრეკავს კიდე რომ რა არის ჩემი შვილები არიან ესეთი. და რო ეუბნები რომ ეს ვარყოფითად მოქმედებს, არ ჯერათ, იმიტომ რომ გარშემო სულ ყველა ესე თქვა ტელეფონშია და ინტერნეტშია და მაგათ გონიათ რომ ეს კანონზომიერია. თან მე მოგივა ინფორმაცია რომ ჩაუფრინა ამდენი მილიონი სინათლის სიშორით, ეს საერთოდ რო არ ეხება დედამიწაზე ჩვენ პლანეტაზე. არა ვიცი ასეთ რაღაცები ძალიან ხშირად არის კაცო და ესეც სულ ყველაფერი ბიბლიაში აღწერილია. კი ბატონო, მაშინაც აი წინა გადაცემაში და რამდენიმეჯერ ჩვენ ვაბობთ მაგას, რომ თავარი არ უნდა წიგნები არ წაიკითხოს. რა თუნდა ეს ჩვენი მწერლები, მაგრამ ბიბლია მაინც წაიკითხოს. ხო? და სადაც ყველაფერზე გაცემულია პასუხი. ხო. და მაშინ თუ მიხვდება რა წერია ბიბლიაში, ბევრ რაღაცაზე შეეცვლება აზრი. კი ბატონო. ბატონო, კიდევ ერთი საკითხი ახლა მე დავამთავროთ და შემდეგ გადავიდეთ. საერთოდ მეორე სხვა საკითხებზე. აქ არის ასეთი რა. ზეგი ხორბალი. პური ჩვენი არსობისა. არა არის ნუ ჩვენ ვიცით რომ საქართველოს კონდა და შერჩა კიდე რამდენიმე ჯიში ხორბის.
რომელსაც ქონდა რაღაცა ფენომინალური საშუალებები და გემოს და სუნის. მაგრამ იმის გამო, რომ ამ თქვათ კონკრეტულ ეს იქნება წითელი დოლი ან სხვა ესეთი იშვიათი თქვათ ხორბალი ძვირი უჯდება და საბოლოოდ ცოტას იღებენ მოსავალს. და აქედან გამომდინარე პრაქტიკულად არავინ არ თესავს ამ ხორბალს. თესავენ ისეთ ჯიშებს, რომელიც თქვათ უფრო მეც საბოლოოდ მოაქვს მეტი მოსავალს. ხო, მოსავალს. და ის ჯიშები ნელ-ნელა გამოდის ესე თქვათ გამოდის ასე ვთქვათ ხმარებიდან. ნუ რაღაცა ეტაპზე საერთოდ შეიძლება просто ისტორიისთვის დარჩება ეს ჯიშები. მაგრამ რაღაცა გარკვეული საშუალებებით, რაღაცა გარკვეული ტექნოლოგიებით შეიძლება ის ჯიშიც კი მიიყვანო იმ დონემდე, რომ სხვა ჯიშთან, რომელიც უფრო მეც ისხავს, უფრო მეც იძლევა საბოლოოდ რაოდენობრივად, იმ თქვა ხორბალს და გავზარდოთ, მივცეთ ინფორმაცია. აი, ალბათ ვიცით თქვენ, რომ და გვითქვია კიდევაც, რომ აი აქ წილკანში ჩვენ მესამე წელიწადზე ვაკეთებთ სტეპს. და ის პიროვნება ცდა აღარ არის, ვეღარ დაარქვა მაგას ცდა. ეს უკვე შევიდა როგორც განაზომიერი. ხორბალზე არის. არა, სიმინძე. სიმინძე. სიმინძე ვაპირებთ გადაწყვეტილებას ხო კი. და დამირეკა ამ კაცმა და რას მეურვა და მე ვიცოდი რომ ეგრე იქნებოდა. მესამე წელიწადია თესავს ერთ და იგივე სიმინძს. то есть სამი წლის უკვე რაც მიიღო მოსავალი, იქიდან გადადო რაღაცა რაოდენობა, მეორე წელიწადს ეს თესლის სახით კიდე გამოიხენა, ისევ დაამუშავა დანამატით და მესამე წელიწადს იგივე თქვა გააკეთა, აიღო რაღაცა რაოდენობა. ეს მამაშვილზე ხურებს გასაგები. კი. და ახთოვანებული არიან. თვითონ გემოთი, სუნით და რაოდენობრივად. აი, გუშინ მელაპარაკა ერთ-ერთი შვილმა. ლაშა. და ახთოვანებული არიან, იცით? და უცნაური რა არის. გარშემო მეზობლები ხო ყავს. ხო ხედავენ ამ შედეგს. არ ვიცი, ფსიქოლოგიური ფაქტორია, რა ვიცი რა არის, ალბათ ფსიქოლოგიური ფაქტორია. არც ერთმა არ მოსულა და მე ამ დროს ამას არ ვყიდი. ხო. და ვჩუქნი, აი გუშინაც ორ კაცს ვაჩუქე ეს საშუალება. დიდი რაოდენობით. ვიცი რა. კაკლის ხეები აქვს, ალბათ 100-ზე მეტი თურმე და ატყობს, რომ ძალიან ისეთი ნელა იზრდება არასტანდარტულად რაღაცა უჭირს და მივეცი. იქ თქვათ მეფუტკრეებს მივეცი. ვაჩუქე და ახლა აქ ლაპარაკია საქართველოს. ლაპარაკია საქართველოს გადარჩენაზე. სულ ყველას ვაჩუქებ. სურვილი კონდეს. ასე, მაგრამ სურვილი და მიხდეს რასთან აქვს საქმე. იმიტომ რომ მიდის ამ ქიმიურ საშუალებებს, ყიდულობს, ხმარობს, ზოგიერთი თქვა იღებს შედეგს, ზოგიერთი არ იღებს შედეგს, მაგრამ კიდევაც შედეგი რო იყოს, საკმაოდ ისეთი თქვა, ვითომ კაი შემადგენლობა ნახეთ. პატრონი, ჩვენ შემდეგადაც იმას კიდე დავუბრუნებთ ამ საკითხს. ახლა მინდა მადლობა გადავხვალოთ ჩვენს ტელემაყურებლებს, მინდა მიულოცოთ დღევანდელ სკოლის დამთავრება ჩვენ საუბრობ შვილებს და შვილიშვილებს და წარმატებებს უსწრო. ასევე წარმატებებს ჩვენს მაყურებლებს. დიდი მადლობა. კარგად გზავნებოდით. რომ ჩვენთან ერთად იყავით და მოვალ გადაცემას.